პირველი ჟურნალისტი ავტორო უფლებების შესახებ ქართულ მედია ბაზარზე კოპირაიტის პრეზენტაციამ თბილისი ივენთ ჰოლში გამართა. ჟურნალისტი ავტორო უფლებათა ასოციაციის მიერ კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს კომპანია საქტ პატენტის მხარდაჭერითა და ევროკავშირის დაფინანსებით გამოიცა. ჟურნალისტის მიზანი ავტორო უფლებების შესახებ საზოგადოებრივი ცნობიერების ამაღლება და მიმდინარე კულტურული პროცესების გაშუქება. პირველი ნომრის მთავარი თემა ნიკოლოზ რურუას ინტერვიუა. მინისტრი ჟურნალისტ პრეზენტაციას თავადაც დაესწრო. დამცველი მექანიზმების გარანტიის გარეშე არ იქნება პროდუქტი, რომელსაც შემდეგ საზოგადოება მოიხმარს, რომელთაც ყველანი ვთქმებით, ეს არის ფილმი, ნახატი, მუსიკა, კომპიუტერული პროგრამა თუ ასე შემდეგ. ამის დაცვის კულტურა ჩვენთან არ არსებობდა, იმიტომ რომ ეს ძირითადად ხელშეუხებელი არამატერიალური დოვლათია და გათვალისწინებით ჩვენი როგორ გითხრათ სოციალისტური საბჭოთა წარსულიდან ეს კონცეფცია იყო ახალი. საავტორო უფლებების დაცვას განსაკუთრებული ყურადღება ექცევა დღეს. სწორედ აქ ამასთან დაკავშირებით გამოვიდა ეს ჟურნალი, რომ ყველა ავტორის გულისტკივილი, რომელიც დღეს კიდევ არსებობს და პრობლემა მოთავსდეს, იყოს კამათი, იყოს აზრთა დაპირისპირება, გნებავთ და მოძებნოთ გზები ერთობლივად გადაწყვეტისა. ეს არის ის, რაც იცავს და პრინციპში ის რაც გააჩნია ადამიანს, შემოქმედ ადამიანს, რაც შეუძლია რომ გააკეთოს, მხოლოდ და მხოლოდ ეს შეუძლია რომ გააკეთოს თავის შემოქმედებით და შესაბამისად თავის შემოქმედებიდან გამომდინარე იარსება.